დასავლეთ საქართველოს ქალთა მდგრადი განვითარება, პროფესიული დონის ამაღლება და პიროვნული უნარჩვევების განვითარება. პროექტის ფარგლებში მეწარმე ქალთა ფონდის ორგანიზებით მრგვალი მაგიდა შედგა. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გამართულ შეხვედრას ქალთა სკოლის პედაგოგები, ასევე NGO სექტორისა და მედიის წარმომადგენლები დაესწრნენ. პროექტი, რომელიც 3 წლის მანძილზე ვახორციელებდით, არის მიმართული ქალთა გაძლიერებისაკენ. მას ვახორციელებდით 3 რეგიონში: იმერეთში, სამეგრელოში და რაჭა-ლეჩხუმში. მთავარი შედეგი ის არის, რომ ის ქალები, რომლებიც იყვნენ ჩვენი ბენეფიციარები და მოვიდნენ ჩვენთან, მათ ცხოვრებაში შეიცვალა ბევრი რამ. ბევრი მათგანი დასაქმდა, რაც მთავარია დღესდღეობით, როცა ამდენი უმუშევრობა და მით უმეტეს ჩვენი ბენეფიციარები არიან ქალები საშუალო ასაკისა და მიზევით. მათ რასაკვირველია უფრო უჭირთ სამსახურის შოვნა, ვინემ ახალგაზრდებს. დღევანდელი შეხვედრის ძირითადი მიზანი არის შემაჯამებელი შეხვედრა, სადაც წარმოდგენილი არიან საზოგადოების სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლები, არასამთავრობო და სამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. შეხვედრაზე ძირითადად გაცემული არის რეკომენდაციები, რომელსაც ორგანიზაცია გაითვალისწინებს თავის შემდგომ საქმიანობაში. ორგანიზაცია მიიღო გადაწყვეტილება და 3 წლის განმავლობაში 270 ქალი ჩვენ გადავამზადეთ ქუთაისსა და ფოთში, სადაც ქალებმა 270 ადამიანიდან დასაქმდა 103 ადამიანი. ვფიქრობ, ეს როგორც ორგანიზაციისთვის საკმაოდ დიდი წარმატების ნიშანია, იმიტომ რომ 3 წელი არ არის ისეთი დიდი, რომ არასამთავრობომ შეძლოს ვთქვათ ხელშეწყობა იმ ქალებს, რომლებიც დაუსაქმებელი არიან დღეს ჩვენ შრომით ბაზარზე.